Abi var mı? Ah, es abi sen, ah, es polise bak, ne var abi? Abi. Abi var mı? Her zam tarıya kanavuz abi, imnaş. İlginiz. Dağmarı bası yığıp tutuvara dres gıyabı. Ağır, sayı tutayı meyüksü tuyarız, rets da kavet bulu kuks. Da mizize trasa sakalı ben, mağalı kulu biz. Mağalı kulu kaputu. Polisi mainç armu eksna, polisi mainç opili koro damcırda sağut sepot, polisit mainç avidodis sadmeda. Ანუ ამჟამად ეს ქულები არც პოლის არ იყო. არა, ასე მითხრეს იქრო, პოლისიც მოხსნილი გაქვთ და დახმარებაც. ერთეც ვერ მიიღებთ. ჯერჯერობით და ერთი წლის შემდეგ უნდა მოხვიდეთ და დაწეროთ განცხადებაო და მერე დაგენიშნებათ. ნუ ხელ ახალი განცხადების უფლება არ გაქვთ ერთი წლის მანძილზე. არა, მოხს ერთი წლის მანძილზე. სოციალური დახმარება მოუხსნეს ამ ოჯახს. მე ვკითხულობ და მინდა რომ გავიგო, რომ ვის უნდა მიცენ ამის შემდეგ ეს სოციალური დახმარება თუ ამას არ. და რატომ გააკეთა და ვინ გააკეთა, ესეც საკითხავი არის. სიუჟეტში იყო გასული, რომ მათ არ გააჩნიათ საშუალება მიმართონ ეკიმს. მეგეუნებით, სამედიცინო მომსახურება ამ ოჯახს ზიბზიბაზე ხო თუ რაგვარები ჯანაშია სვირში მაცხოვრებლები. მთავარი რაც არის ამოსავალი პრინციპი, რა თქმა უნდა, ოჯახისათვის მნიშვნელოვანია, რომ მას ჰქონდეს ფულადი შემწეობაც, მაგრამ ის რაც ყველაზე საცოცხლო მნიშვნელობის ჰქონდა, მე შემიძლია გითხრათ, არ შეწყვეტია სამედიცინო მომსახურების დამადასტურებელი დაზღვევის საშუალება. ფულა რატო დათვალა პროგრამამ? მე არა ვარ მაგის კომპეტენტური და არც ვარ მაგ ნიუანსებში გაცნობიერებული რა პრინციპით ითვლის პროგრამა ამ ქულებს. ჩვენ ხო გვაინტერესებს რეალურად ოჯახი იღებს თუ არა დახმარებას, აქვს თუ არა პოლისი, გეუბნებით, აქვს ამ ოჯახს. თქვენ როგორ შეძელით ამის გაკეთება, იმ ოჯახის დახმარება, თუ კი იქ მაღალი ქულები ჰქონდა მოცემული? თქვენ ხო ეს გაინტერესებს, რომ ოჯახმა მიიღოს ეს სამედიცინო მომსახურება? ეს როგორ ხდება ეტაპობრივად, მაინტერესებს. ამისათვის არსებობს ჩვენი სამედიცინო მომსახურების სამსახური, სამედიცინო სოციალური საზოგადოების ურთიერთობის სამსახური, რომელიც მოგაწვით აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმაციას, კიდე გეუბნებით. ეს არის თბილისი, ხო, როგორც? რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროში ჩვენი საზოგადოების ურთიერთობის სამსახური.